საქართველოს ეროვნული მუზეუმის წლიური ანგარიშის პრეზენტაცია მუზეუმების საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი კვირეულის ფარგლებში გაიმართა. პრეზენტაციაზე დამსწრე საზოგადოება გაეცნო ეროვნული მუზეუმის 2013-14 წლების მნიშვნელოვან მოვლენებს, მუზეუმის საერთაშორისო აღიარებებს და მიღწევებს. ჩვენ მივდივართ წინ და როდესაც ვლაპარაკობთ ორი ამოფენაც, რომელიც არის მიძღვნილი მუზეუმების საერთაშორისო დღისთვის, წარმოადგენს ჩვენ საერთაშორისო პარტნიორობის შედეგს გოეთეს ინსტიტუტთან, სადაც თანამედროვე ხელოვნების თვალით დანახულია მუზეუმი და ისტორია. ანუ ჩვენ ვარ დაწესებულება, რომლის მთავარი მიზანი არის ყოველთვის იყოს წინა ხაზზე და ამასთან ერთად იყოს საერთაშორისო სისტემის ნაწილი. კულტურის სამინისტრო მიესალმება ეროვნული მუზეუმის ამ გაერთიანებას და ეს არის ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი რგოლი კულტურის სამინისტროსთვის და ჩვენ ვეხმარებით და გავაგრძელებთ დახმარებას.